არც გლოუ და არც ვოლტი არ არის ქართული ბიზნესი. გლოუც და ვოლტიც არის ჩამოსული ბიზნესი და აქ ფულს აკეთებს, ხო? აქ თან ბიზნესი არის რანაირი, აი მოდი ავხსენოთ. ბიზნესი არის ასეთი, რომ ადამიანებს ქირაობს, რომელსაც თავისი მოპედი თვითონ იმ ადამიანს უნდა კონდეს, ვისაც ქირაობს. სხვადასხვა ეს ბოდიში მოპედზე გამახსენდა და ის ბიჭი, ვინც მე მესაუბრა, რო იცოდეთ ხალხო, ყველაფერი მისი ხარჯია. ამ მოპედს ხო ჭირდება რა სერვისი, საორგანიზაციო გამოსვლა, ზეთის შეცვლა, ყველაფერი მისი კომპანია არაფერს არ კომპანია კომპანია არის დამაკავშირებელი კლიენტის და აი ამ არაფერს არ ხარჯავს რა რეალურად. კომპანია არის უბრალოდ აპლიკაცია აქვს და ზარები აქვს კომპანიას. ხო და თავისი ლოგოთი გაფორმებული ჩანთა აქვს, ხო? მოდის ადამიანი ქირაობს ადამიანს, რომელსაც თავისი მოპედი ყავს, იმას აძლევს თავისი, აი მაგალითად გლოუ აძლევს თავის ლოგოიან ჩანთას და ეუბნება შეკვეთა ამა და მისამართზე აქედან. ეს მიაკითხავს, საიდანაც უნდა წაიღოს, წაიღებს, ის დამკვეთი ჩაურიცხავს ფულს თვითონ გლოვოს, გლოვო მიცემს პატარა წილს ამ დაქირავებულ ადამიანს. ხო, ეს არის ბიზნესის მთელი სქემა. ანუ აქ ბიზნესზე იმას კი არ ვლაპარაკობთ, რომ აქ ვიღაცა მოვიდა და ტრაქტორების ასაწყობი ქარხანა გააკეთა, ისა, რა ქვია, მერსედესი გამოუშვა და მთელ სოფლიოში იყიდება. ასეთ ბიზნესზე არ აქვს საუბარი. საუბარი გვაქვს დაიქირავა მოპედიანი ადამიანები, რომლებიც ერთი ადგილიდან უნდა მიიტანონ მეორე ადგილზე პროდუქცია. ხო? და უბრალოდ აი ეს დაიქირავა ეს ხალხი. თავისუფლად შესაძლებელია რომ ქართული კომპანია იყოს ეს. არაფერი უფრო ეფექტური და შეუძლებელი არ იქნება ქართული კომპანიისთვის მაგ მიმართულებით. უბრალოდ საქართველოში ისეთი გარემოა, რომ სხვა ქვეყნიდან ჩამოვიდა, ხო, უცხოური კომპანია ჩამოვიდა და კი ბატონო, უცხოური კომპანია ჩამოვიდა. შენი ქვეყანა ხომ უნდა უზრუნველყოფდეს იმას, რომ უცხოური კომპანია რომ შემოდის, იმ ქვეყანამ შენი ქვეყნის მოქალაქეები დაასაქმოს. ხო, ამას უნდა უზრუნველყოფდეს შენი სახელმწიფო. საერთოდ მე ეს პრეტენზია მაქვს, რომ ეგ ხელშეკრულებაში რატო არ ჩავიდა? აი პირდაპირ საკითხს ვსვავ. ჩამოვიდა ესპანური კომპანია. და შენ ქვეყანაში უნდა ფულის კეთება. შენ რომ სახელმწიფო ხარ. შენ ხო უნდა ჩაუდო იმას ხელშეკრულებაში ის მოთხოვნა და ის ვალდებულება, რომ ჩვენმა ქვეყანამ რაღაცა ხო უნდა იხეიროს, კაცო შენ რო ჩამოხვედი აქ. და წარმოიდგინე ხარ რას მიკეთებს ეს? ჩამოვიდა უცხოური ბიზნესი? კი. და სოფრიოში მოიძია საქართველოს ღარიბი ქვეყანა, სადაც უფრო დაბალი დონის არის და ისეთი ქვეყნიდან აი $1 რო საკუთარ სასტუმროს ხსნიან, ეგეთი ქვეყნიდან ჩამოიყვანა ხალხი და ადგილობრივ ჩვენს მოქალაქეს უმუშევრად მიტოვებს და სხვას მისაკს. აი უყურე, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ესპანური კომპანია, ან ფინური კომპანია ჩამოვიდა საქართველოში და უნდა აქ ფულის კეთება, ხო? ადამიანები, რომელიც დაასაქმა თავის სამსახურში, თავისთან ჩამოიყვანა პაკისტანიდან, იმიტომ რომ ის იაფს ითხოვს, იაფად მუშაობს. ჩამოიყვანა პაკისტანიდან, ხო? და ეხლა უყურე, აი საქართველოში ქართველები, საქართველოს ხელისუფლება რას აკეთებს? ესპანური და ფინური კომპანია ამუშავებს პაკისტანელებს, ჩვენ ფულს ვიხდით ამაში. ჩვენ ფულს ვუხდით პაკისტანელებს და ესპანელებს და ფინელს, ხო? აქ ჩვენი ინტერესები სად არის ხალხო? რასისულელე რაზეა საერთოდ საუბარი? როცა შენ თუ სახელმწიფო, ნორმალური სახელმწიფო თუ ხარ, აქ რომ აი ყველას რომ უყვარს სიტყვა ინვესტორი. ინვესტორი აქ რო ჩამოვიდა და რაღაცა ბიზნესი წამოიწყო, ხო? სახელმწიფოს ფუნქცია არის თუ არა ის რომ ჩაუდოს ხელშეკრულებაში ისეთი პირობები, რომელიც აწყობს ჩვენ ქვეყანას. ანუ შენ რო აქ ფულს აკეთებ და აქ რომ დიდრდები რაღაც კომპანია, ამ პროცესში ხო, აქ ამ ქვეყნის მოქალაქეებმაც უნდა იხეირონ და ის კი არ არის, ისე კი არ არის საკითხი დაყენებული, რომ აი მაგალითად ვალდებულება არსებობდეს, რომ საქართველოს მოქალაქეები დაასაქმე. ასეთი ვალდებულება კი არ არის. პრაქტიკულად ნახე, კაბალური ხელშეკრულება. იმას ეხლა დარწმუნებული ვარ ყოველ წესრიგში აქვს იმ ვოლტს და გლოვოს, ანუ რაც უწერია იმას რაც აწყობს ის პრობლემა არის, რაზეც შარი შეთანხმებული და მარტივად გება საკითხი, ხო? დემოკრატიულ სახელმწიფოში, ლიბერალური დემოკრატია რას ნიშნავს? ხალხი ირჩევს პოლიტიკურ ჯგუფს
რომელსაც აძლევს ქვეყნის პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ამან უნდა მართოს და ირჩევს რისთვის, რომ ხალხის დაკვეთ, ანუ მან უნდა უზრუნველყოს ხალხის კეთილდღეობა. კი. აქ სად არის ხალხის კეთილდღეობა? შემოიყვანა კომპანია, რომლისგანაც აიღო ფული და სრული საფუძველი მაქვს, ვიფიქრო, რომ ეგ ფული ქვეყანას კი არ ხმარდება ვიღაცების ჯიბეებს ასკერებს და რეალურად ეს კომპანია აქ უცხოელებს ასაქმებს და უცხოელებით ავსებს ქვეყანას. ქართველი ხალხის ინტერესია. აი უყურე ქართველის ხალხის ინტერესი, მოდით აი პირდაპირ მაგალითებით ვილაპარაკოთ. ეს არის სინამდვილეში მართლაც არ არის რაღაც აბსტრაქტული თემა და პირდაპირ ხელშესახები პრობლემა. აი არსებობს სამი მხარე, ხო? ჩამოსული, სხვა ქვეყნიდან ჩამოსული ბიზნესმენი, არსებობს დასაქმებული ადამიანი, ანუ ვისაც სამსახურში უნდა აიყვანონ და ხელფასი უნდა აიღოს და არსებობს კიდე ფულის გადამხდელი, ანუ მომხმარებელი, ვინც ამ სერვისით სარგებლობს, ვინც გამოიძახებს ხოლმე მაგალითად Glovo-ს ან Wolt-ს, ხო? ის ადამიანებიც სინამდვილეში მნიშვნელოვანი ინტერესი აქვთ მათაც. აი ახლა დაფიქრდით რა რამხელა პრობლემასთან გვაქვს საქმე. ჩამოვიდა უცხოური კომპანია და შენ ქვეყანაში შენ იხდი ფულს რაღაცა მომსახურებაში, ხო? შენ უხდი ფულს იმ უცხოურ კომპანიას. იმ უცხოურმა კომპანიამ დაიქირავა სხვა ქვეყნის მოქალაქეები სამუშაოდ. შენი მოგება რა არის? აი, კონკრეტულად შენი მოგება ვიღაცა თუ თulis ეხლა ამაში რომ ანუ შენ არ გაგალოხეს ამ ყველაფერიდან, აი ასეთ ჟარგონს გამოვიყენებ რა. აქ სინამდვილეში არის ყველაფერი შენ ხარჯზე, ყველა შენ ხარჯზე აეწყო. აქ შენ წააგე, შენ გადაიხადე ფული და ყველა დარჩა მოგებული შენ გარდა. აქ ეგ მოხდა, კაცო, ფული შენ გადაიხადე, რაც შეგეძლო, რა გაგეკეთებინა შეგეძლო უყურე, აი ძალიან მარტივად რა. ქართული კომპანია ყოფილიყო, მოდი აქედან დავიწყოთ, ესეც შეგეძლო. ბიზნესმენი ყოფილიყო ქართველი. ესეც ჩვენ გვაწყობს, აი საქართველოს აწყობს, რომ ბიზნესმენიც ქართველი ყოფილიყო. დასაქმებულიც ქართველი ყოფილიყო. და ჩვენ რომ გადავიხდით ამ მომსახურებაში, ის ფული რაც ჩვენ გადავიხადეთ, ისევ საქართველოს ბიუჯეტში და ჩვენში და ბაზარში დატრიალდებოდა. ეს არის რა ჩვენ რაც ქვეყნის დონეზე გვაწყობს. და ჩვენ როცა ასეთ იდიოტობას ვაკეთებთ, რომ ვიღაცას ბიზნესმენი ჩამოვიდა, რაღაც კაბალურ პირობებზე შევთავაზეთ, არაფერი ვალდებულებები არ დავაკისრეთ, მან ჩამოიყვანა სხვა ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც ერთოთახიან ბინას იქირავებენ აქ და რაღაც არანორმალურ პირობებში 30 სული ერთოთახიან ბინაში იცხოვრებს იმისთვის, რომ პატარა ანუ იაფი დაუჯდეს ცხოვრება, რომ აქ ძალიან იაფად რომ იმუშავებს, ის კიდე დარჩეს დასაგროვებლად, ამიტომ აქ რაღაცა პირობებსაც იქირავებს რაღაც ძალიან ბევრი ადამიანი ერთ პატარა სივრცეს, მასეთ ადამიანებს ჩამოიყვანს აქ ამუშავებს, ქართველი ვერ დასაქმდება. ვერც ქართველი ბიზნესმენი ჩაძირეს მაგათმა. ანუ Glovo-მ და ეგეთი ბიზნესები ქართულიც არსებობდა. უბრალოდ ქართული ბიზნესი ჩაძირეს, იმიტომ რომ ის არის კომპანია, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით მოქმედებს. მონოპოლისტია პრაქტიკულად. ხო, ანუ მარტო საქართველოში კი არ ოპერირებს ეს კომპანია. 23 ქვეყანაშია. 23 ქვეყანაში ოპერირებს Glovo-ც და Wolt-იც და დიდი კომპანია, შესაბამისად, აქაურ კომპანიებს, ქართულ კომპანიებს შეუძლია იმდენად დაუწიოს ფასი დროებით, რა თქმა უნდა, დროებით, სანამ ის კომპანია არ ჩაიძირება. როგორც კი ჩაიძირება, ისევ დააკორექტირებს ფასებს. დაუწევს ფასებს, გააკოტრებს სხვა უფრო პატარა ქართულ კომპანიას, მერე როცა გამთავისუფლდება ბაზარი, მერე ისევ დაარეგულირებს ფასებს როგორც უნდა. ამიტომ აქ მარტივად რომ თქვათ, რა ხდება, საქართველოს არაფერი არ მოიგო. ანუ ინვესტიცია ჩამოვიდა, საქართველოს ხელისუფლებამ დაუდო ხელშეკრულება ისეთი რომ ჩვენ ქვეყნის ინტერესები საერთოდ არ არის გათვალისწინებული და შესაბამისად ხეირობს ყველა ჩვენი ქვეყნის გარდა. ჩვენ როცა ვლაპარაკობთ აი ოცნებას როცა ვაკრიტიკებთ, ხო? და ოცნებისგან როცა არ გვაქვს მოლოდინი, რომ ისინი სხვა შემთხვევაში უფრო დიდ პროექტების შემთხვევაში როგორიც არის 6 მილიარდის შემოსვლა არაბული ინვესტიცია. ხო, რო უხარია. აი მაგას როცა აჟღერებენ ჩვენ, როცა ამაზე გამოვთქვავთ იმას, რომ ეს ძალიან დიდი საფრთხის შემცველია, ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ეს კიდევ დამატებით საფრთხის შემცველია, გარდა იმისა, რომ ნებისმიერ შემთხვევაში საფრთხის შემცველი იქნებოდა.
ასევე ეს არის დამატებით საფრთხესქმნის ის რომ ქართული ოცნებისგან შეიმჩნევა ის ყველა ნაბიჯზე შეიმჩნევა რომ აგერ ვოლტი და გლოვოა ჩამოსული ისეთი კაბალურ პირობებზე აქვთ ხელშეკრულება დადებული ქართულ ოცნებას რომ ფაქტია რომ ქართველებს არ ამუშავებენ კი ანუ ფაქტია რომ ეხა ხო ეგენი ხო კანონს იღებენ საქართველოს მოგებას არ იგებს არის ცივი სამებაზე და რაღაცაზე ხო ანუ ეგეთ რაღაც ლაპარაკს სავარაუდოდ აქ იგზავენ რომ მოდი აბა რა არგუმენტები მანახე და რაღაც ხო არგუმენტია უკვე ეს ანუ გლოვო და ვოლტი არის ბევრად უფრო უმნიშვნელო წყარებში ინვესტიცია ვიდრე 6 მილიარდიანი არაბული წყარებში ინვესტიცია ხო ბევრად უფრო შენ ესეთ პატარა რაღაცას თუ უკიდურესად კაბალურ პირობებში აფორმებ იმ ხელა ინვესტიციაში რატო უნდა მჯეროდეს რომ ასევე უდიდესი მასშტაბებით კაბალური ანუ ნახე და არგუმენტი რა არგუმენტს უკვე ვხედავ ანუ შენ ხელშეკრულებაში არ გიწერია როცა შემოიყვანე ფინური და ესპანური კომპანია იქ არ ჩაუწერე რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე კი არ დამისაქმო ჩემი ქვეყნის მოქალაქე დამისაქმო შენ ეგ არ ჩაუდე არავე ხა თუ წერია მაშინ ესე კი არ ღვევენ ესე კი რეაგირებას არ ახდენ მაშინ ესე კი დაურღვევიათ მაშინ ეგ გამა მაშინ გასაუქმებელია საერთოდ თუ დაარღვიეს მაშინ ასევე დარღვევაა ესე თუ ეგ წერია და ამას აკეთებენ აგერ ამდენი ხანია ამაზე ვლაპარაკობთ და კიდევ ვილაპარაკებთ ესე კი არ ღვევენ და რავი რას აკეთებენ ფაქტია რომ გვაჩვენებს ჩვენ რეალობა გვაჩვენებს რომ ეგ არ წერია ხელშეკრულებაში და აქედან გამომდინარე მარტივია იმ დასკვნის გაკეთება რომ ხელისუფლება როცა შემოდის გარედან ინვესტიცია ერთადერთი რას აქცევს ყურადღებას აი ამ შემთხვევიდანაც ჩანს აქცევს ყურადღებას იმას რომ ის შემოსული ინვესტორი გარკვეულ რაღაც ბენეფიტებს აძლევდეს ქართული ოცნების რაღაცა ვიწრო წრეს ფინანსურ ბენეფიტებს აძლევდეს ანუ სხვა სიტყვებით რომ თქვას ყიდულობდეს აი ქართული ოცნების რაღაც ვიწრო ჯგუფის რა კეთილნებას წილშია რა მოდი და აწყობს ეგ უკონტროლო მიგრაცია აწყობს ხელისუფლებას აწყობს ჯერ ერთი იმ ჩამოსულ უცხოურ ბიზნესს აწყობს იმიტომ რომ ის აქ ჩამოდის აქ ფულს აკეთებს თან საკმაოდ დიდ ფულს აკეთებს აქ ეგ ბიზნესი ჩამოყავს აქ სულ სხვა ქვეყნებიდან ანუ ბევრად უფრო გაჭირვებული ქვეყნებიდან ჩამოყავს აქ იაფი მუშახელი არ ნერვიულობს თავისთავად ცხადია ეხლა რა თუნდა იმას ლაპარაკი რომ ესპანური და ფინური კომპანია საქართველოს დემოგრაფიულ და კულტურულ გარემოზე არ ნერვიულობს ის ნერვიულობს კონკრეტულ თავის მოგებაზე ანუ ის არ ვალდებული მაღაზიინები არც არის ვალდებული ანუ მე ამას იმ გაგებით კი არ ვამბობ ის რაც უდი ხალხია რო არ ნერვიულობს მე ამას ვამბობ იმას რომ ესპანური და ფინური კომპანია ჩვენთან კავშირი არ აქვს საერთოდ უცხოეთიდან ჩამოსული კომპანია და თავისთავად ცხადია რომ ისინი ჩვენ კულტურულ გარემოს შენარჩუნებაზე არ ნერვიულობენ და შესაბამისად ისინი ითხოვენ ხელისუფლებისგან იმას რომ მათი პირობები გაუმჯობესდეს მათ შეეძლოთ აქ ჩამოიყვანონ იაფი მუშახელი რაც მათ აწყობთ და ფაქტია რომ ჩვენი ხელისუფლება მათ მოთხოვნებს ასრულებს იმიტომ რომ ბენეფიტებს იღებს ამას კონკრეტულად რაღაც ვიწრო წრე ხელისუფლების სახით და ქვეყნის მასშტაბით, საქართველოს მასშტაბით, მოქალაქეების მასშტაბით ეს არავის არ აწყობს. ეს ამითი ქვეყანა აგებს. ანუ ეს არის რანაირი რაღაც ხდება, იცი? სინამდვილეში ქვეყნის ინტერესების გაყიდვა ხდება ძალიან იაფად. ანუ ქვეყანას რაღაცა ბიზნეს გარემო ხო აქვს, სადაც ფაქტია რომ მომსახურე ბიზნესი რაღაცა ფულს წერს. მანდ ჩამოვიდა უცხოელი ფულს აკეთებს და შენი სახელმწიფოს мотиваცია რაც უნდა იყოს წესით რომ ჯერ ერთი შენ ადგილობრივ ბიზნესმენს შეუწყო ხელი. მოდი ეხლა აქ მე მესმის ვიღაცები გამოხტებიან ხოლმე და იტყვიან რომ არა კაცო არ უნდა განასხვაო ყველა იქ ჩამოსული ბიზნესმენი ურჩევნია ზოგს. ეგ არის იდიოტური მიდგომა. ყოველთვის სახელმწიფო უნდა ანიჭებდეს უპირატესობას ადგილობრივ ბიზნესს. აქაური ბიზნესი, როცა შესაძლებელია რომ იგივენაირად მუშაობდეს, შენ პირობები უნდა შეუქმნა აქაურ ბიზნესს. ჯერ ერთი, აქედან დავიწყოთ და ეგ არ გააკეთა ხელისუფლებამ. ადგილობრივი ბიზნესი იყო მაგ მიმართულებით შექმნილი და ჩაიძირა ისინი. იმიტომ რომ არანაირი ხელშეწყობა არ ქონდა. მე ეგ სააკაშვილის პერიოდში დაიწყო ჯერ კი ადგილობრივი ბიზნესი, აი ბოდიში და რასაც ქვია დედა უტირეს კი, ანუ მთლიანი საქართველო არის აი ესეთი რაღაც გარედან შემოსული, სხვა ქვეყნიდან შემოსული მომჯდარი, ეს არის ტერიტორია გამოყენებული უბრალოდ მომხმარებლურ კონტექსტში. მეტი დანარჩენი საქართველოს რაღაცა ბიზნესი აწარმოოს, მოქალაქეებმა ცოტა ფსული
მოითქვა და ცოტა გაუმჯობესდეს პირობები, მაგაზე არავინ არ ზრუნავს, იმიტომ რომ სათავეში ვინც არის, ის ადამიანი კონკრეტულად თვითონ რაღაცას იღებს ბენეფიტს, თან მაგაში იღებს ბენეფიტს, რომ წყნარად იყოს, არ ინერვიულოს ეგეთ რაღაცებზე და ეგეთი ადამიანები აღწევენ იქამდე, რომ ვისაც შეუძლია რომ არ ინერვიულოს მაგაზე და ანუ საბოლოო ჯამში სადამდე მიდივა რა, ბიზნესმენი ქართველს არავინ არ შეუწყო ხელი ქართულ ბიზნესს. დასაქმებული ხალხი წესით რომ უნდა აუცილებლად უზრუნველყოფილიყო სახელმწიფოს მხრიდან რომ ქართველები დასაქმებულიყვნენ მაგ სფეროში არ არის უზრუნველყოფილი. ფაქტია რომ ჩამოდიან უფრო გაჭირვებული ქვეყნებიდან საქართველოში იაფი მუშახელი, რაც გრძელვადიან პერსპექტივში ქმნის დემოგრაფიულ და კულტურულ პრობლემას, იდენტობის პრობლემას ქმნის სინამდვილეში გარემო, რომელიც ჩვენ გვინდა ჩვენს ქვეყანაში ის ირღვევა და უყურეთ რამდენი რამე წავაგეთ. ქართული ბიზნესმა წააგო ქართველმა მუშახელმა და წააგო საქართველოს მოსახლეობამ და სახელმწიფომ მთლიანად, იმიტომ რომ არც დემოგრაფიული მდგომარეობის უკეთესობა არ ჩანს. ანუ აქაურ მოსახლეობას შეექმნა გარემო ისეთი, რომ აქ გაჭირვებული ქვეყნებიდან ჩამოვიდნენ, ამან ეს ვეღარ მუშაობს, ეს სხვაგან უნდა წავიდეს, ხო? ეგეთი გარემო შეექმნა. შესაბამისად, ქვეყანა მიდის კოლაფსისკენ ასეთი მიდგომით. და მიდგომა უნდა იყოს აუცილებლად სხვანაირი. ასეთი მიდგომა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გაგრძელება. ასეთი ეს არის სინამდვილეში მათემატიკური საკითხი, ეს რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ. აქ ვინ რა მოიგო და ვინ რა წააგო, სინამდვილეში ამის გაგება არ არის ძნელი. უბრალოდ საქართველოში არის პოლიტიკური ჯგუფი და ჯგუფები არიან ერთის მხრივ სხვა ქვეყნის დაქირავებული ჯგუფები, სხვა ანუ დასავლეთის დაქირავებული ჯგუფები არიან, არასამთავრობო ორგანიზაციების ასევე მთელი წყება იყო, ეხლა ცოტა პრობლემები აქვთ მათ. რაც კარგია, მაგრამ ზოგადად ისინი მაინც პოლიტიკურ აქტუალობას ინარჩუნებენ ჯერჯერობით და მეორეს მხრივ არის ბიუჯეტს მომჯდარი ქართული ოცნება, რომელიც კორუფციული გზებით ბიუჯეტს როგორც უნდა ისე განკარგავს ქვეყანაში, საერთოდ არ არსებობს წესები მათთვის. ხო და ამ სიტუაციაში ფაქტია, რომ რაზე ვღელავთ ზოგადად, რა არის ანერვიულო მიმართულება, ეს ქვეყანა, ამ ქვეყნის სისტემა, როცა შეხებაში შედის სხვა უფრო ძლიერ ქვეყნებთან, მათ უდებთ ხელშეკრულებებს, მათგან ჩამოდიან ინვესტორები, ეგრეთ წოდებული, ვითომ კარგი ინვესტორები, რომელმაც უნდა სამუშაო პირობები შექმნან აქ და გააუმჯობესონ ეკონომიკა, სინამდვილეში შემოსული ბიზნესი კაბალურ პირობებზე ითანხმებს აქაურ მთავრობას, ეს მთავრობა ადვილად თანხმდება კაბალურ პირობებზე და შესაბამისად არაფერს არ იგებს საქართველოს. ეს არის პრობლემა, აი რო აღვწეროთ.